ესპანეთის ჩემპიონატის 23-ე ტურის ბოლო შეხვედრა გაიმართა. ვალენსიამ გრანადას უმასპინძლა და მეტოქე მიწასთან გაასწორა. მესტალიაზე შეკრებილმა მაყურებელმა 4 გოლი იხილა. თავი ფუეგომ, პარეხომ, ფეგულიმ და ნეგრედომ გამოიჩინეს. მოპოვებული 3 ქულის წყალობით ღამურები ატლეტიკოსთან სხვაობას კვლავ 5 ქულამდე ამცირებენ. ისინი მეოთხე პოზიციას იკავებენ, რაც შეეხება გრანადას გუნდი 19 ადგილზეა. გამთენისას ნაციონალურ საკალათბურთო ასოციაციის პლეიოფის მეხუთე მატჩი ჩიკაგო ბულზი შინ ზაზა ფაჩულიას მილოკ ბაქს დაუპირისპირდა. ხარებმა ვერცერთი პერიოდის მოგება ვერ შეძლეს. საბოლოოდ კი 88-94 დამარცხდნენ. ჩიკაგო სერიაში 3-2 იგებს. მომდევნო მატჩი 30 აპრილს მილოკში გაიმართება. ვისკონსინელთა მოგების და ანგარიში გათანაბრების შემთხვევაში გადამწყვეტი მეშვიდე მატჩი ჩიკაგოში 2 მაისს გაიმართება. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრების ლიდერმა მამუკა გორგოძემ ტულონის მაისურით საფრანგეთის ტოპ 14-ში პირველი ლელო გაიტანა. 30 წლის მორაგბე გასული 9 წლის განმავლობაში მონპელიეს ღირსებას იცავდა და ტოპ 14-ში 19 ლელო ჰქონდა გატანილი. ტულონში ის მიმდინარე სეზონის დასაწყისში გადავიდა. ტრამვების გამო მას დიდი დრო გაუწდა და მეოცე საიუბილეო ლელოს გატანა ცოტა დაუგვიანდა. ტულონელთა მაისურით მამუკას ანგარიშზე 1 ლელო იყო ჩემპიონთა თასზე აქამდე. ბრიტანელი კრის მიკის გამარჯვებით დასრულდა რალის მსოფლიო ჩემპიონატის მეოთხე ეტაპი, რალი არგენტინა. სიტროენის მრბოლელმა მსოფლიოს ჩემპიონატის მოპოვებული პირველი გამარჯვება თავისი დამრიგებლის, ლეგენდარული კოლინ მეკერის ხსონას მიუძღვნა. ეს კოლინელისთვისაა, განაცხადა ჩრდილო ირლანდიელმა, რომელიც 2002 წლის შემდეგ მსოფლიოს თასის პირველი ბრიტანელი გამარჯვებული გახდა.